ყველა მიცის მე ვინც მიყვარს, ყველა მიცდავს მაფიძებს. მაინც მგონია, რომ მე ისე ვერ მეჩხებოდით რა. არა, სწორად გონია. აი მე მაინც მგონია, რომ ცოტა ისე რაღაცნაირად მაინც მოგიდგებოდით, რომ მაინც ჩემსაც გავიტანდი. ქალები უყვარდა კი არა, გურგენი უყვარდა ქალებს სწორედ. გურგენს კი არ უყვარდა ქალები. ესო ჩემი ახალგაზრდობის სოდვებიო. ესეც. თქვენ როგორ ფიქრობთ ქალები? ჩვენ მამაკაცები არ ვტირით? როგორ ფიქრობთ, მე რომ გავზრდილიყავი თქვენთან ერთად, ვიქნებოდით თუ არა ისეთი, როგორიც ვარ დღეს? მეუღლე ორივე ხელით დათანხმდებოდა ამას. რა რეაქცია გქონდათ, რომ როდესაც 40 წლის თავზე გაიგეთ, რომ გყავთ შვილი? ნუ შოკი იყო რა, ყველა მიმატო. რატო? და დავრჩი მარტო. რაღაც გულში მქონდა, რომ სადღაც ბავშვი არსებობს ჩემი. ანუ გვეძებოთ კიდე? შეიძლება კი. დღევანდელი გადმოსახედიდან როგორ ფიქრობთ, აი რომ გაგიგოთ, რომ თქვენგან იყო ვიღაც როსულად, რას იმოქმედებთ, რას ისმენთ? ეს ხომ დაგვებოდა ორივეს, მეც, ჩვენც. რატომ აღარ დაოჯახდით? ოჯახის მიმართ ვიყავი ერთგული. აი ეს ხალი დედას მქონდა. თქვენ რომ მიგიშვეს, იმიტომაც ვზივარ ეხლა მე აქ და. ასე გამოგროვდებ? არ არის პრობლემა. ასე გვიანია.